Stop, gamușobas, dres Tbilisis merma dedakhalakis satransporto politikaši gatarebuli reformebis prezentatsia tsaredgina da sazogadoebas gatvalisidebul ghonisdebata momdevno etapis shesakhebats miatsoda informatsia. Am sakitkhebit ganmogrzobt saubers Tbilisis meris transportis da urbanuli ganvitarebis saagentos khelmzghvaneltan Viktor Tsilosantan. Mogesalmobit batono Viktor, madlobt gadatsemashi monatsileobistvis. Mogesalmobit, mevesalmobit kven maqorobels matluba matsovistvis. Tbilisis meri satransporto politikam rogorc dges merma sheajama erti etapi garkveuli shedegi ukve dado, tumtsa mtavari mizani romlistvisats tavis droze daiqo danos da daiqo es reforma jer isev aris miwaqt misaghcevi. Modi chevajamot pirveli etapi shedegebi ra machvenebeli sheitsvala da rogor sheitsvala satransporto sistema dedakhalakshi am bolo ramdenime tselitsatshi. Meșe mi-le odcară tu sa pandemiul perioadă cam la clept, sam celica ci, municipalitet ma ședzlo israsec, schoakala ke satsleuli bidacirda, čuen, da ahlovit samoci procenti di gauzardet, sazgadoebului transportis capacity, da se Şevam ciret, ozdarvat sotidan, sașolom oludinis, ozdarvat sotidan, tramet sotamdem oludinis dro, tumca icit, čueni gegmi șesahev da ees arari sakmarisi, imtonom gzauroba, tres, mainz, džerki de arari is komporti ara, uksum gzaurebs, rac, da gegmi li guax, da rac reformi ședega, tunda ikos mihcauli, amitom, ძალიან ბევრი მუშაობა არის ამისთვის საჭირო, ჩვენ გვაქვს 13 დერეფანი, რომელიც პრობლემურია და რის გამოც დაახლოებით 40%-ს ვერ ასრულებენ პიკურ პერიოდებში ავტობუსები, რის შედეგადაც დაახლოებით 100.000 მგზავრს ვერ უემსახურებით, ამიტომ შარშან ჯერ კიდევ ჩვენ დავაანონსეთ და ვთქვით, რომ 2 წელი დაგვჭირდებოდა ამის დასასრულებლად და 2023 წელს ეს 13 დერეფანი დასრულდება, შესაბამისად მგზავრებს შეეძლებათ უფრო კომფორტულად გადაადგილდება Molodinis droebi, trevandeli arsebuli trameti cutidan, sașolo molodinis droe, roatul tam de șeim șem sirdeva, rați masnișna utrom, zirita de repnevze, samot cutiani, molodinis droebi, guekneva, picor periode și, ta sațis, drumare obastu, gauih senev, te snișna su da, hubit, hudger șem sirdeva, od hudger șem sirdeva, molodinis droebi. Asta e tot ce Dagi Gmili Guaux, Orieta Sozda Sanțels, Tramet Metriani Autobuse Biședzina, Metros Vagone Bizdama Teba, Metros Reabilitație Biz, Proiecte Bizdați Reba, da, Asa Reabilitație Bizdați Reba, Asa e Metros Tan, Misacul Domn Bizgazli Reba, da, Icitrom Ahmet, Elis Metros Tan, da, Varkat, Elis Metros Tan, e problema Zalian, Suave, Didgaz, da, și să vă amisat, am probleme Bismagua Reba, da, Isrom s-a zgadoit transportis țirita de sacoanzo sacit hebi, probleme de sacoanzo sacit hebi, ori te s-a zgadoit samțal, srulat da srulat. Anu, iz gamot, ova, birat, dres, mirmat, da, sa hela, da, tkunt, ceamot, toaleta, i ceameti probleme, uri guanzis, mogoare, ba, autobus, abis, moți, si zroi, schide, uproșem, țire, ba, da, se șemdec, da, se șemdec, moma, valit, li zbolom, de gaut, gatruili, am pola pris miguana. Orieta s-a zis da samit celis bolom de dagi gmili guax samet samet i problemul cu anzis moța srigeba, uzda samit celis dagi gmili guax tramet metriani autobuse bis hidua, tumca es hidu is procesi șeleva, randuini metuit, orieta s-a zis da ot celis Cada ina slos chamosul ansara cheheba imitom rom vici troes autobusebi salonshi ardgas rogorc vtkvat autosalons gulisqob rogorc vtkvat akhal mankanas qedulobda salonine shegilia gamoiqono es ari shekveta imas damzadeba chirdeba specialuri periodi aqs da amitom chven maksimalurad dachkarebulat 2023 cels shevidzent da shetskhidvis protseduris davasrulet da shesavamitas 2024 clamde უკვე ვიდრე ეს 18 მეტრიანი ავტობუსები ჩამოვა დასრულებული და ხდება ინფრასტრუქტურა და მოწესრიგებული. Ის რომ მერის მერ არჩეული გზა არის გათვლილი საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრიორიტეტულობაზე, ეს გითქვათ არაერთხელ ეს გასაგებია თითოეული მოქალაქისთვის, რომელიც ასევე ირჩევს საზოგადოებრივ ტრანსპორტს. თუმცა სამწუხაროდ ეს კომფორტი ჯერჯერობით არ არსებობს. აი თქვენც აღნიშნეთ და მერმაც გაუსვა დღეს ხაზი, რომ მოქალაქე უნდა მგზავრობდეს კომფორტულად. Ai rom შევაჯამოთ საბოლოოდ ამ ყველაფრის შედეგს, თუ შეიძლება ასე თქვა საშუალო სტატისტიკური თბილისელი როდის იგრძნობს? Კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ სამწუხაროდ ყოველდღიური ნაბიჯები
დადებით ნაწილში შეიძლება გრძნობიარე არ იყოს და რა თქმა უნდა ჩვენ რაც გვაქვს დაგეგმილი დღეს ის შედეგი იმ შედეგზე არ ვართ, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ და მნიშვნელოვანი არის რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოლოდინის საშუალო დრო იყო 28 წუთი. Dreit დგომარობით საშუალო მოლოდინის დრო გვაქვს 18 წუთი. Ანუ თითქმის უკვე განახევრებული გვაქვს. Magram, ჩვენი მიზანი არის რომ 8 წუთზე საშუალო მოლოდინის დრო დავიდეს 8 წუთზე, ანუ დაახლოებით 3.5-ჯერ შემცირდეს ეს საწყისიდან თუ გავითვალისწინებთ საშუალო მოლოდინის დრო, რაც ნიშნავს იმას, რომ პიკურ პერიოდებში ძირითად ხაზებზე, სადაც არის ძირითადი მგზავრთნაკადები, საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმოძრავებს 2-3 წუთში ერთხელ. Ეს არის მნიშვნელოვანი, რაც იმას ნიშნავს, რომ აღარ გვექნება გადაჭედილი ავტობუსები და აღარ იქნება დისკომფორტი და სხვა ის კომფორტული ნაწილი, რომელიც დღეს აკლია საზოგადოებრივ ტრანსპორტს. ჩვენ აი რო გავითვალისწინოთ ის რომ დღეის მდგომარეობით კიდე ერთხელ ვამბობთ 13 პრობლემური კვანძი, რომელიც გაგვაჩნია, ეს ნიშნავს იმას, რომ ნახევარ ბრუნებს ავტობუსები ვერ ასრულებენ პიკურ პერიოდში. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთ ავტობუსზე მოდის იმდენი მგზავრი, რაც უნდა, რაც გათვალისწინებული არის ორ მგზავრზე. მაგრამ ვინაიდან ჩვენ გვაქვს შეფერხებები საცობების გამო, ამიტომ, ზუსტად ამიტომ ხდება გადავსებული ავტობუსები. Და თუ ჩვენ 13 პრობლემურ კვანძს და თუ კი არა რომ მოვაგვარებთ 2023 წელს, ეს ნიშნავს იმას, რომ არ გვექნება გადავსებული კვანძები და შესაბამისად მოლოდინის დროებით ავტობუსებით შეფერხების გარეშე იმოძრავებს და მოლოდინის დროებით გვექნება გაცილებით უფრო ნაკლები. Და მოკლედ ჩვენი საუბრის ბოლოს ვისაუბროთ იმაზეც, აი ეს პრობლემური კვანძები უკვე მიწისქვედა ტრანსპორტში, გულისხმობ მეტროს. Რა საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები აქვს დაანონსებული თბილისის მერიას ამ მიმართულებით, გასულ კვირასაც ისაუბრა ამაზე დედაქალაქის მერმა. Აი ეს რა ვადებსა და ეოცეა გათვლილი. მეტროს რეაბილიტაციის ნაწილთან დაკავშირებით ეს უფრო გრძელვადიანი გეგმა არის, რა თქმა უნდა, მე ერთ ფინანსურადაც და მეორე დროის მხრივადაც, იმიტომ რომ იცით რომ მეტროში არაფერი არასდროს არ გაკეთებულა და პირველად ჩვენ შევცვალეთ კახიკალაძის მერობის დროს მოხდა ძალოვანი კაბელების შეცვლა, რომელიც უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ასევე სავენტილაციო შახტების შეცვლა და ვენტილაციის გამოსწორება, რომელიც ასევე უსაფრთხოებიდან გამომდინარე იყო უმნიშვნელოვანესი და შესაბამისად ჩვენ მუშაობთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, რათა შეძლოთ ამ დაფინანსების მოპოვება და გრძელვადიან პერსპექტივაში მეტროს რეაბილიტაციის პროექტი სრულად დასრულდეს. მაგრამ ეს არ არის მოკლევადიანი, თუმცა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართებაში ჩვენ რასაც ვაკეთებთ და რა ნაბიჯებსაც ვდგამთ, ეს სავსებით საკმარისი იქნება იმ მოკლე ვადაში, რომ მოქალაქეებმა იგრძნონ ეს კომფორტი. Და 2023-24 წლებში ეს იქნება გარდამტეხი. ძალიან დიდი მადლობა, ვიქტორ წილოსანი გახდათ ჩვენი სტუმარი, ტრანსპორტის და ურბანული განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი. ქრონიკა 17 საათზე ამ